ბათუმიდან თამასიცაძე რეკავ მე დიდ პატივს მივაგებ თქვენს გადაცემას. დიდი მადლობა. სალმები თქვენ სტუმრებს. ერთი კითხვა მაქვს. კი ბატონო, ყველასთან შეიძლება ასე ითქვას. დიახ. მე გახლავართ ხელვაჩაურის რაიონის ყოფილი გამგებელი და მინდა დავადასტურო რომ ჩემი გამგებლობის დროს როცა აჭარის ხელისუფალი იყო ასლან აბაშიძე და საქართველოს ხელმძღვანელობდა მაშინ ბატონი ედვარდ შევარდნაძე არ ამგონი ისე დავალებას მოეცა ჩემთვის ან კიდევ მესრულებინა რომ ხელვაჩაურის გამგებელი ავსულიყავი ბეშუმში და მეკისრებია ის დავალება რომელიც ხელვაჩაურის გამგებელს არაფრით არ ევალება არც ეკადრება და ჩემის აზრით მე ვაპარაკობ დღეს პიროვნებაზე რომელსაც წლების განმავლობაში რომელთანაც დიდი კარგი ურთიერთობა ნორმალური ურთიერთობა მქონდა და პატივს მივაგებდი მაგრამ ის რაც თენგის თეიმურას დუმბაძემ იკადრა მიმაჩნია რომ ამით შეურაცხყოფა მიაღენა იმ რაიონს სადაც რომლის ხელმძღვანელობა დღეს ხელმძღვანელობა მას უწევს ეს არის სამარცხინო საქციელი და როგორც ვიცი დეპუტატობის კანდიდატად დასახელებას აწაბირებენ და თუ დაასახელებდეს უნდა იცოდეს რომ ეს ფაქტი მას დახვდება წინ და მადავარ დარწმუნებული რომ მაგ საქციელის გამო მას პასუხს მოთხოვს მისი ამორჩეველი სანამ გვიან არა თეიმურას დუმბაძემ ბოდიში უნდა მოუხადოს ხელვაჩაურის მოსახლეობას რომ იმანის დავალება შეასრულა რომელიც მას არავითარ შემთხვევაში არ ევალებოდა ეს არის თუ მაგას სწორია ესე იგი ზონდერ ბრიგადობის ხელმძღვანელობა რა გამგებლის საქმეა და რა ღირსეული კაცის საქმეა მე თავი არ დავმალე და დიდი სიამოვნებით ამ თემასთან დაკავშირებით დაუჯდები თეიმურას ჩემთვის ყოველთვის პატივსაცემ თეიმურას დუმბაძეს და ვლეტყვის საჯაროდ მის არაღირსეულ საქციელზე ეს არის საზოგადოების დიდი ნაწილის აზრი მადლობთ ყურადღებისათვის კარგად ზამდებოდეთ დიდი მადლობა ზარისთვის მართლაც ჩემს დროს ობიექტივზეც და ადგილს ჩვენი გაზეთის ფურცლებზე თუ კი ბატონი თეიმურაზი რაიმე კომენტარს გააკეთებს მაგრამ მე მსმენელის საუბართან ერთად მე მინდა შევახსენო ბატონ ავთოს ჩემს სტუმარს ბახტანგ კომახიძის ცემის გახმაურებული საკითხი აჭარის რევოლუციის წინ და ეგრეთ წოდებული პერიას ჯგუფი რომელსაც გადმოცემით ვიცი რომ ბატონი დუმბაძე ხელმძღვანელობდა თქვენ თუ არ დასკურებთ ამ ფაქტს და თუ შეგიძლიათ რაიმე რამდენადაც მე მახსოვს და მაშინ დუმბაძე იყო პოლიციის უფროსის მოადგილე დიახ იგი იმ პერიოდში თუ აღწევ პოლიციის უფროსის მოვალეობასაც ასრულებდა და ეს ინციდენტი კი არა ძალადობა და ეს ენით აუწერელი ძალადობა მოხდა სწორედ ხელვაჩაურის რაიონის ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული მეჯენისწყლის ტეკასთან ცნობილი არიან ის ადამიანები რომლებიც ფიზიკურად ძალადობდნენ ცნობილი არის მათი შემკვეთიც მოგეხსენებათ რომ სისხლის სამართლის საქმე იყო აღძრული მოგეხსენებათ რომ ეს საქმე ამის შემდეგ უკვე სტრასბურგამდე მივიდა და ასე შემდეგ და ვიცით ჩვენ ამის შემკვეთებით დაახლოებით ადამიანებმა იციან რატომ მოხდა ეს და ისეთი ვარაუდის გამო ითქვა რომ საფები თბილისიდან არის გამობმული ბათუმამდეო და არ იყო ეს უშუალოდ ბათუმის შეკვეთაო და ეს პირიქითო ბათუმის იმდროინდელი ხელმძღვანელობის პროვოკაცია ასლან აბაშიძის წინააღმდეგ დიახ იყო ასეთი მოსაზრებებიც და სწორედ როდესაც ასეთი პიროვნება რომელიც არის ხელვაჩაურის რაიონის გამგებელი და მე მინდა ჩამოთვალო რამდენიმე გვარი უпроსორად ეს გვარები დასახელდა მაგრამ რადგან მე ხელვაჩაურის საკრებულოს წევრი ვარ და ეს ადამიანები წარმოგიდგენიათ ბატონო ჯემალ ჩემი კოლეგები არიან მე მათთან ერთად საკანონმდებლო ინიციატივებზე და რაღაც დადგენილებებისა და განკარგულებების პროექტებზე მიმუშავია და ეს ადამიანები როცა გამგებლად წარადგინეს დუმბაძე მე მაქვს ინფორმაცია რომ თქვენ დასტური მიეცით როგორც საკრებულოს წევრმა იცით რა მე მაშინაც არა დასტური არ მიმეცია მაგრამ აღნიშნე რომ ეს არის ღირსეული კანდიდატურა და აღნიშნე რომ მას შეუძლია ხელმძღვანელოს რაიონს მე რა თქმა უნდა დასტური არ მიმეცია გამგებლის არჩევა გამგებლის ამას იმდროინდელი ხარა რა თქმა უნდა არა
გამგებლის არჩევაში მონაწილეობა არასოდეს არ მიიღია, თუმცა აღნიშნე ის დადებითი მომენტი, რომ სხვას ჯობია მეთქი და რომ ის არის კომპეტენტური სპეციალისტი, რომ მას შეუძლია უხელმძღვანელოს რაიონს და მე დღესაც ამას ვადასტურებ, ის არის კომპეტენტური სპეციალისტი, მას შეუძლია უხელმძღვანელოს რაიონს, აქ თავარი არის პოლიტიკური ნება, აქ თავარი არის ზნეობა და მორალი. რას შეძლებს ადამიანი? ერთია შეიძლება იყოს კარგი ინჟინერი, მაგრამ ცუდი კაცი. და შესაძლებელია იყო კარგი რაიონის ხელმძღვანელი, კარგი მეურნე, კარგი მენეჯერი, მაგრამ ცუდი კაცი. ამ შემთხვევაში თემურ დუმბაძემ გამოამჟღავნა ცუდი კაცობა. ჩემთვის პირადად ავთანდილ ბერიძისათვის კაცობა უფრო წინ არის, ვიდრე მისი სპეციალობა თუ მისი შრომის მოყვარეობა თუ სხვა რაიმე ფაქტორები. ჩვენ დაგვირისპირდნენ გადაჭრილი მორები იყო დაწყობილი გზაზე, მორებით იყო ჩახერგილი მინდორი, რომელიც ჩვენ დააგვევლო დაქანებული ფისკალთან. ამ მორებზე იყვნენ შემომდგარნი. ეს ადამიანები წარმოგიდგენიათ ამის აღწერა ძალიან ძნელია ჩემთვის ემოციებში მაშინ ვიყავი და ეხლაც ემოციებში შევდივარ, იმიტომ რომ ვერაფრით რო პირდაპირ ესე ელდამეცა, როდესაც დავინახე ჩემს საქართველოს წევრებს. წარმოგიდგენიათ, ჩემს წინ იდგნენ მორებზე შემდგარნი და იქედან ესე იგი ხელებით ვაწვებოდნენ, ბიძგავდნენ, გვაგინებდნენ, უშუალო სიტყვებით მოიხსენებდნენ ჩვენ ზოგადად და შეძახილებითად, ესე იგი არ გვაძლევდნენ საშუალებას, რომ მათთვის გვერდი აგვევლო, ჩვენ რამდენიმე ცდელობა გქონდა, ჩვენ დაპირისპირებაში არ შევსრულვათ, ფიზიკურ დაპირისპირებას თავი ავარიდეთ, ვიდოდა შემოგვევლო ამისათვის გადაინაცვლეს, გადაიდგინეს იქეთ და კიდე წინ დაგვიდგენ და საბოლოოდ კეთილგონიერება ბატონ ბიძინასი, მისი მოთმინების უნარი, მისი შემწყნარებლობა მე ალბათ გამიჭირდებოდა. ბატონმა ბიძინამ ეს შეძლო, რომ უბრალოდ შემოbrunდა, უთხრა მაგარი ბიჭები ხართ, კაი ბიჭები ხართ, თქვენ ალბათ გიყვართ საქართველო და დაახლოებით ასეთი სიტყვებით მიმართა და თქვენ დავალებას ასრულებთ და ასეთი დავალებები არ უნდა შეასრულოთ, რომ შაბა შემოbrunდით, ყველა დავიხიეთ, წავედით უკან. ვითხრა ბატონმა ბიძინამ, 100-მდე ადამიანი ვართ. ბევრი კი არ იყო. ეს იყო ბატონი ბიძინას სურვილი, მისული იყო იქა და ჩვენ მას ვახობდით ასე და ხო, გაყევით, აქ არ ყოფილა არანაირი მობილიზება, ჩვენ აქედან არ წავსულავთ ასეულობით, მაგრამ ჩვენ ბატონ რავთო, ბატონ ჯება ლუკას რავთ, უნდა შეგაწყვეტინოთ, მსმენელია ხაზზე და მოდით ნუვალოდინეთ დიდხანს. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ეთერში ვარ? დიახ. მოგესალმებით, სული და გულით თქვენთანმა ეხლა საუბედროთ მოწნევარ სამარცხვინო საქციელის, მაგრამ ამ საქციელით იცოდეთ ხალხო, რომ ნაციონალებმა წააგეს აბსოლუტურად ის ბოლო რაღაცა თუ ქონდათ ვინმესთან შერჩენილი ბოლო პატივისცემა ისიც დაგარგეს. არ გონია რომ აჭარაში ის ხალხის კი ვინც გულიანად შეასრულა ეს სამარცხვინო დავალება, მე მგონი უაღრესად ნანობს ამ ქცევას და ალბათ იმალება ვერ გამოდის მეზობლებისაც თქვენია. მეტმალუქნას ოდესმე გამეორდეს კიდე აჭარაში ყველაზე უფრო ნაკლებად მოსაროდნელი იყო შუამთობაზე ამ საქციელის გამომჟღავნება. მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობთ თქვენ. მადლობა ზარისთვის. დალადობით დაპირისპირებას. მოყვა მშვიდობიანი დაპირისპირება. სწორედ ამან გამოიწვია იმდენი ზღვა ხალხი ბათუმში მანიფესტაციაზე. ჩვენ ამდენ ხალხსაც არ ველოდით. ჩვენ ვიცოდით და ძალიან ბევრი ხალხი იქნებოდა, მაგრამ ამან რაც მათი გააკეთეს ბეშუმში, რომ იძალადეს მშვიდობიანად მისულ სტუმრებზე, იძალადეს ისე თვითონაც სტუმრებმა. ამან გამოიწვია ბათუმელების აღშფოთება. ბათუმი სხვა ქალაქია. ბათუმი არის უნიკალური ქალაქი და ბათუმელები ამას ვერ აიტანენ და არ დაუტანიან და ვერც მომავალში ვერ აიტანენ. ყველა ძალადობას, რასაც დააპირებენ ჩვენი მოწინააღმდეგეები, მოჰყვება არა ძალადობა, არამედ მშვიდობიანი, მაგრამ 10-ჯერ მეტი დაპირისპირება. ბატონო ავთო, პირველი ბლოკი დასასრულს უახლოვდება, ამიტომ მე სანამ გაგაცილებდეთ ეთერიდან, მაქვს ბოლოს შეკითხვა. თქვენ ბოიკოტის გამოცხადების შესახებ მოიწვიეთ სპეციალური ბრიფინგი და ამასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთეთ ქართული ოცნების ბათუმის შტაბში. ხომ არ ფიქრობთ, რომ სჯობდა ეს განცხადება პირდაპირ საკრებულოს ხომაზე გაგეკეთებინათ იმ ადამიანების პირისპირ, ვის წინააღმდეგაც აპირებდით გამოსვლას და მათთვის ჩაგეხედათ თვალებში და პირდაპირ ატეტ, ასე ვთქვათ, მიგემართათ და გაგეკეთებიათ იქ განცხადება. რატომ გადაწყვიტეთ, რომ მაინც და მაინც ბატონო ჯემალ, ჩვენ ავირჩიეთ ასეთი ფორმა.
იმის გამო რომ ჩვენ გავაკეთეთ ბრიფინგი გავაჟღერეთ ეს განცხადება და ბრიფინგის დასრულებისთანავე, ანუ 2:15 წუთზე ბატონი სულიკო მიქელაძე 20-ად გამრავლებული განცხადებით დედანი და 20 ასლი წავიდა ხელვაჩაურის საკრებულოში, სადაც 2 საათზე უნდა გამართულიყო ხელვაჩაურის საკრებულოს სხდომა. ანუ ჩვენ გავაჟღერეთ ჟურნალისტებს მივეცით ინფორმაცია ამის შესახებ და პრაქტიკულად ეს გადავწყვიტეთ ასე რომ სულიკო მიქელაძე გამოცხადდა საკრებულოს სხდომაზე, მოითხოვა რეგლამენტით მინიჭებული უფლება განცხადებისა, რაზეც მას როგორც ყოველთვის რეგლამენტი დაარღვიეს და უარი უთხრეს და სულიკო მიქელაძე იძულებული გახდა რამდენიმე სიტყვით ეთქვა, რომ ჩვენ ბოიკოტის რეჟიმში გადავდივართ და დატოვა ის 20-ად გადამრავლებული ჩვენი განცხადება და საკრებულოს წევრებს ამის შესახებ ინფორმაცია ჰქონოდათ. ეს იყო ტექნიკური მომენტი მხოლოდ ჩვენ ჩავატარეთ ბრიფინგი ერთ-ერთი ჩვენი წევრი სულიკო მიქელაძე გაემგზავრა ოფიციალურად ეს განცხადება ხელვაჩაურის საკრებულოს წარუდგინა. ასე რომ აქ ყველა ნიუანსი და ყველა წესი და რიგი დაცულია. კიდე ერთხელ მინდა ვისარგებლო თქვენი ერთ-ერთ და ვთქვა, ჩვენ არ პოლიტიკური ბოიკოტის რეჟიმი, ჩვენ არ დაგვიტოვებია ხელვაჩაურის საკრებულო, ჩვენ მაგის სიამოვნებას, ნაციონალურ მოძრაობას არ მივანიჭებთ, რომ დავტოვოთ საკრებულო და შევატოვოთ, ასე ვთქვათ. ამას არ გავაკეთებთ. ჩვენ მუშაობთ ხელვაჩაურის საკრებულოს წევრები ვარ და ვაგრძელებთ ხელვაჩაურის საკრებულოს მუშაობაში, ვიმყოფებით პოლიტიკურ ბოიკოტში და არ ვესწრებით ხელვაჩაურის საკრებულოს სხდომებს. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო თო კიდევ ერთხელ იმისთვის რომ იკავით ჩვენი სტუმარი, ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კი შევახსენებ რომ სტუდიის სტუმარი გახდათ კოალიცია ქართული ოცნების ბათუმის შტაბის ხელმძღვანელი ავთანდილ ბერიძე. გია ჩვენ რამდენიმე წუთში მორიგ სტუმართან დაგიბრუნდებით კვლავ აქტიური და საინტერესო თემით. კი ბატონო და აი მე მინდა იმ მცირე კომენტარი ისევ და ისევ ამ საკითხს